აზარტული თამაშების რეკლამირების აკრძალვის საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტმა პირველი მოსმენით გაიზიარა. შესრულებებს საიას იურისტი მაია ქათამაძე განმარტავს. მისი თქმით, ცვლილება ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ, რეკლამის შესახებ და მაუწყებლობის შესახებ კანონებში შედის, რომლის გათვალისწინებითაც აზარტული თამაშების ნებისმიერი სახის რეკლამა იკრძალება. ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონში იგეგმება ცვლილების შეტანა, კერძოდ ამ კანონის 35-ე მუხს ემატება მესამე პუნქტი, რითიც ნებისმიერი აზარტული თამაშის რეკლამირება სამაუწყებლო ან სხვა ნებისმიერი გზით იქნება აკრძალული, გარდა წამახალისებელი გათამაშებისა. ამ წესის დარღვევა გამოიწვევს 5000-დან 10000 ლარამდე დაჯარიმებას. განმეორებით ჩადენის შემთხვევაში გაორმაგებული ოდენობით იქნება ჯარიმები. სასტუმრო შერატონში არსებულ კაზინო მშვიდობის მენეჯერი აღნიშნულ ცვლილებას ეხმაურება. იგი აცხადებს, რომ მომხმარებელთა დიდი ნაწილი იმ ქვეყნებიდან არის შემოსული, სადაც აზარტული თამაშები კანონით იკრძალება. სწორედ ამიტომ სამორინე საინფორმაციო აბრებს სტრატეგიულ ტერიტორიებზე ათავსებს. მენეჯერის თქმით, აკრძალვა სახელმწიფო ბიუჯეტზეც უარყოფითად აისახება. ტოტალური აკრძალვა, ხო, სათამაშო ბიზნესის რეკლამის, ალბათ რაღაც გარკვეულ დისკომფორტს მოუტანს თვითონ ტურისტებსაც და თვითონ დაწესებულებებსაც. სარეკლამო კომპანიებს დააკლდება ძალიან დიდი წილი, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ, რომ ბილბორდების უმრავლესობა დაკავებულია კაზინოების რეკლამით, დააკლდება და აქედანვე, რა თქმა უნდა, შემოსავალი დააკლდება ბიუჯეტსაც გადასახადების სახით. აზარტული თამაშების რეკლამის აკრძალვაში ბიუჯეტისთვის საზიანოს ვერაფერს ხედა საჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი გიორგი მასალკინი. იგი აცხადებს, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი ამით მნიშვნელოვან ზარალს არ მიიღებს, თვითონ კი აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით რადიკალური ზომების გატარების მომხრეა. თუ ზიანი იქნება ბიუჯეტში სწორედ იმ კომპონენტით, რასაც აი ბილბორდეზე გრაკული თანხარო შემოდიოდა ბიუჯეტისთვის, დანარჩენი მის დადიოდა კაზინოებში და ფოსაკებდა, ისე მივა და ისევ წააგებს ფულს. კიდევ ერთხელ ვამბობ, არაფერს საგანგაშო სამაში ვერ ხედავ, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მთელ რიგ მეზობელ ქვეყანაში საერთოდ არ არსებობს კაზინო. აზარტული თამაშების რეკლამის აკრძალვის ინიციატივა კობა დავითაშვილს ეკუთვნის. პარლამენტში ამ საკითხზე მუშაობა ამჟამადაც მიმდინარეობს.